საქართველოს მოსახლეობის 15%-ზე მეტი აბსოლუტური სიღარიბის მიღმაა. 1.200.000-ზე მეტი ადამიანი სოციალურად დაუცველთა ერთიან ბაზაშია რეგისტრირებული. აქედან 700.000-მდე მოქალაქე საარსებო შემძეობას იღებს. სიღარიბის ასეთი მაჩვენებლების პასუხად, ქვეყანაში არ არსებობს სოციალური დაცვის სისტემური პოლიტიკა. ამჟამად საქართველოს სოციალური დაცვის სისტემა შემდეგი ელემენტებისგან შედგება: ფულადი დახმარების პროგრამები, მაგალითად, სოციალური შემწეობა, ასაკობრივი პენსია, სოციალური პაკეტი შშმ პირებისთვის, მუნიციპალური ფულადი დახმარება, არაფულადი დახმარების პროგრამები, მაგალითად, საყოფაცხოვრებო სუბსიდიები, უფასო სასადილოები, საცხოვრებლით უზრუნველყოფა, მომსახურებები, შინმოვლის მომსახურება, დღის ცენტრების მომსახურება, დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფა. ამათგან სოციალური შემწეობა სოციალური დაცვის სისტემის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტია. იგი გაიცემა ოჯახებზე, რომელიც რეგისტრირებულნი არიან სოციალურად დაუცველთა ბაზაში. და შეფასების შედეგად მინიჭებული აქვთ ზრდასრულის შემთხვევაში სულ მცირე 65.000, ან ბავშვების შემთხვევაში 120.000 ქულა. მიუხედავად იმისა, რომ სოციალური შემწეობა ყველაზე ღარიბი მოსახლეობისთვის შეიქმნა, ხშირად მოსახლეობის ამ ნაწილს სისტემა უბრალოდ ვერ ხედავს. მაგალითად, შემწეობის მიღების უფლება არ აქვთ ქუჩაში მცხოვრებ პირებს, ხანდაზმულებს, შშმ პირებს, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს კი ნაკლებად მიუწვდებათ ხელი სისტემაზე. ნდობის ნაკლებობის გამო მოსახლეობის ნაწილი არ მიმართავს სახელმწიფოს დახმარების დანიშვნისთვის. შეფასების სისტემა მოუქნელია, რის გამოც ღარიბი ოჯახების ნაწილი შემწეობას ვერ იღებს. სისტემაში ჩართვის პროცესი არ არის მყისიერი და შემწეობის მიღება გარკვეულ დროსთან, ხანდახან 60 თვესთან არის დაკავშირებული. სოციალურად დაუცველი პირის სტატუსი მოქალაქეებს არაერთ სერვისში ჩართვისთვისაც ესაჭიროებათ. მაგალითად, თუ სოციალურად დაუცველი სტატუსი არ გაქვს, რიგ მუნიციპალიტეტებში ვერ ჩაერთვები უფასო სასადილოების პროგრამაში, არ გიფინანსდება მედიკამენტები, ვერ მიიღებ მრავალშვილიანებისთვის განკუთვნილ დახმარებას. იმის გამო, რომ ეს სერვისები ქულაზეა მიბმული, მოქალაქეები, რომლებიც სოციალურად დაუცველთა ბაზაში ვერ ხვდებიან, ავტომატურად ვერ იღებენ მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან სერვისებს. სოციალური შემწეობის სისტემა უნდა შეიცვალოს. სისტემა უნდა ხედავდეს მის მიღმა დარჩენილ ადამიანებს. ღირსეული სოციალური შემწეობის სისტემა ჩვენი უფლებაა.